Congresi șoale duri arceune bișem de ucrainism, Marta America șerte buliștate bism harda cera urhevic neba. Amișe sa heb erunuliu saptro bisak itrepsi. America șerte buliștate bism prezident ismur cevelma, Ucraina și vizitist rozganat schada. Jake Sullivan este mit America șerte buliștate bism prezident, nebismieri scenarist mihaduit, or partiuli tanam șromul bisert culia, ratașener ciundes economicuri, humanitarul da usaptro bisdahmareba. Sullivan este ganț schada bisem de Pentagon ma ucrainistui zdamate. 800 milioane de dolari ღირებულების სამხედრო დახმარების შესახებ გაავრცელა ინფორმაცია. Შეერთებული შტატები აპირებს უკრაინის გვერდით იმდენ ხანს იყოს, რამდენიც დასჭირდება ამ ბრძოლაში. Მერყეობა არ იქნება. Ჩვენ ვაღიარებთ საჰაერო თავდაცვის მწვავე აუცილებლობას ამ კრიტიკულ მომენტში, როდესაც რუსეთი და რუსული ძალები რაკეტებს და ირანულ თვითმფრინავებს უშვებენ ამ ქვეყნის სამოქალაქო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. Ეს ომი შეიძლება ძალიან მარტივად დასრულდეს. Რუსეთმა აირჩია მისი დაწყება. Რუსეთ შეუძლია მისი დასრულება უკრაინაზე თავდასხმის შეწყვეტით, უკრაინის ოკუპაციის შეწყვეტით. Და ეს არის ზუსტად ის, რაც მან უნდა გააკეთოს ჩვენი გადმოსახედიდან.